საჭირო ისმა თემა ბატონო მედიის როლი მაინტერესებს მე იმ ყველაფერში რა ყველაფერშიც თქვენ მოღვაწეობთ და ხართ და აკეთებთ რა როლი ეჭირა თავის დროზე მედიას და დღეს რა როლი უჭირავს როგორ ფიქრობთ მედიას ო დიდი როლი ეკავა ძალიან დიდი მაშინაც მაშინ ეკავა ეხლა ვერ გეტყვი ეხლა იცით რატო მუსიკალური განშა მიდიოდა იქ მუსიკა ცოდნეები და პროფესიონალი წერდა სტატიას იმ კონცერტის შესახებ, რასაც იგი ნახავდა. რეცენზიას, რომელიც ნახავდა ხალხის სამსჯავროზე, კი ბატონო. იყო ეგეთი რაღაცები ჩვენ ცხოვრებაშიც, რომ ცოტა გაგვაქიაქეს კიდევაც ერთხელ მოხდა ეგეთი. ერთხელ ექსამენში რაღაც არ მოეწონათ, ის არ მოეწონათ. ახლა წარმოიდგინეთ ჩხიფთა ქორწილი. ისე არ გაგუშვებდნენ კონცერტის გაკეთებას, თუ კომისია არ მოვიდოდა და არ ნახავდა და არ მიიღებდა. ეს როგორც იდეოლოგიურად ალბათ ისე ისე მხატვრული თვალსაზრისით რა დონეზე იყო, იმიტომ იქ ჩვენი ყორიფეები იყვნენ კომპოზიტორები და ისინი ამოწმებდნენ. ხარისხობსაც ხარისხი, ხმის ხარისხი, სიტყვა, ყველაფერი ეს. ჩხიფთა ქორწილში რო ნახეს ეს რა ნახეთო ეს რამ გაგაკეთებინათო იყო ეგეთი შემთხვევა იყო იქ ცოტა რაღაცა გადაკრული ნათქვამები ბევრია იქ კი ზედმეტი რაღაცეები ქონდა იქ ჩადებული და აბა ეს ის აი ჩვენ მთხარით რომ არა და ორ დღეში კონცერტი გვაქვს უკვე და რა ქენით არა ღამე ვიჯექით ჯემალი გონი და ტვინი და გული ჩვენი ანსამბლის და ალექსანდრე ბაზილაია, ო ბაღაშვილზე ვამბობ, ჯემალ შენ კი გენაცვალე შენ. ღმერთო დიდხანს ძალა მოგწეს, რომ კიდევ დიდხანს აკეთო ესეთი სასიკეთო საქმეები, რასაც ჩვენ აკეთებ ეხლაც. ერთებით და ამოიღო იქ რამდენიმე ნომერი იქნა ამოღებული. მე კარატე და დავფრინავ არწივი და კარატეს დავდიოდით მასში ჩვენ ყველანზე. ხო და აა ისენი და ესენი და იქ ნუგზარი ე და გამოვიტანეთ ეს უკვე ამოღებული სცენაზე და მოვაცალეთ კი ერთი 3-4 ნომერი ეთქობა არ იყო საჭირო ნუ პატივი ვეცით ესე იქ გაითვალისწინეთ რომ ფაქტია ეგ ფაქტი რომ მაინც დადებითი კუთხითი მოქმედეს მათ ისე მათი გამოცდილებით მათი თვალთახედვით მათი მუსიკალური გაგებით ეთქობა ნუ ცოტაოდენ და ჩვენს პატივი ვეცით და ამ დარაფერი არ გაფუჭებულა 120 კონცერტი ვიმუშავე ჩხიფთა ქორწილი და ჩხიფთა ქორწილი არის უკვდავი ეხლაც რა გამახსენდა იცით თუ გახსო საჩხერეში ბავშვებმა რო დაგვახვედრეს ჩხიფთა ქორწილი პატარა საბავშვო ბავში და არც ერთმა არიცოდა სად მივყავდით ვაღიარებ ამას და უცებ შეგვიყვანეს საბავშვო ბავში სადაც რამდენი წლისანები 4-5 რა ვიცი ხო მიწას არაცილებიან ისეთ და იქ მთელი ჩხიფთა ქორწილი არწივი და ეს ადამიანები ჩაერთნენ იმ ბავშვებთან ერთად იმ ჩხიფთა ქორწილის თამაში ნუგზარი იყო ვახო იყო ტატიშვილი და თემო იყო და მე არასდროს არ დამავიწყდება აი იმ ბავშვებისგან გაიზრდება ქართველი ნაღდი თაობა ეს ზუსტად ვიცი მათ უკვე ისიან ვაჟაფშაველა მათ უკვე სული აქვს და საფუძველი ქართული ეს უკვე ვიცი და ჩანდა იმ თვალებში ვაშკაცობის ქართული სული ეგრე არ არის ვაშკაცობის გონიერების პატივისცემის, ქალის პატივისცემის და როგორ კაცო ქორწილი. ამასინათ ერთი ინტერვიუ მივეცი და არ მოწონთო ისო, თქვენ რას იტყვითო ტრადიციებზე, რომელზე გინდა მე ვთქარე, საერთ ტრადიციებზე თუ როგორ? რა საინტერესო რომელიც ტრადიცია გულის ხმები, იმიტომ რომ ტრადიცია თუ არის, ესე იგი, იგი მოდის საუკუნეებით, ხო? და იმიტომ იგი თაბაბადან როგორ შემოყალიბდა. რაზეც საქართველოს დგას იმ ტრადიციებზე ვარ ჩვენ დაფუძნებული. ხო. იგივე რელიგია. ხო და არაო ის არ მოწონთო ქელეხიო. ეხლა საქმე რაშია? ის ვისაც არ მოწონს, საკითხავი ის არის, დედა და мама საერთოდ მოწონს, უყვარს. ანდა ცოცხალი უყვარს, თორემ გარდაცვის რო პატივს არცემს, უკვე მაგასაგებია რომ. ქელეხი საჭმელ სასმელი კი არ არის გასა. იგი სულის მოსაგონიებელია, ამიტომ და არა ისეთი გადამეტებული, როგორიც შეიძლება იმას ეგონა, რომ წარმოედგინო, ხო? სად მოხდა მე არ ვიცი, ვიღაცა მაგას გულის მოწონს, ვიღაცას, მაგრამ
რაღა ამ ტრადიციებს ახლა არა, გაგანები ამ ტრადიციებს, სხვა არაფერი არა აქვს ხელდასაწყისი.